ყვალი წება რიგის 13 და ავიღოთ ეს 24 საათიანი პაუზა და ყველა ერთად დაველოდოთ საბოლოო შედეგს დოკუმენტი რომელიც ერთ-ერთი ბოლო ვერსია დეკლარაციის პოლიტიკურ დეკლარაციის რასაც მეც გავეცანი არის ძალიან იმედის მომცემი მაგრამ თქვენ როგორც იცით თამარ ბერჩაშვილი გუშინის კვალაც ბრიუსელში იყო იქიდან იბრძანდება რიგაში და ამის მიზეზი ის არის რომ ბოლო წუთის მოლაპარაკებები ჯერ კიდევ დასრულებული არ არის